14 აპრილი გახლავთ ქართული ენის დღე. ჩვენი სტუმარი გახლავთ და თემასთან დაკავშირებით უფრო ცლადისაუბრებს შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის ხელმძღვანელი ისტორიკოსი ჯაბა სამურშვილო, ხელმძღვანელისა. მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. სულმოუთქმელად ველოდებით ხოლმე თქვენს სტუმრობას, იმდენად საინტერესო თქვენი მოსმენა. დიდი მადლობა. 1978 წლის 14 აპრილი ესეთ მნიშვნელოვანი თარიღია საქართველოს ისტორიაში, თუმცა ვიდრე უშოა 14 აპრილის მოვლენებზე ვისაუბრებდეთ, ცოტა უკან დავიწიოთ და გადავხედოთ პერიოდს, როგორ მომწიფდა ამ დღესთვის ქართული საზოგადოება, როგორ მოვედით ამ დღემდე. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და არამხოლოდ საქართველოს ისტორიისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ამას რა თქმა უნდა, ბუნებრივია, ჩვენ ჩვენი ისტორიის, ჩვენი ვახლესის ისტორიის კონტექსში განვიხილავ, თუმცა რა უნდა ითქვას რომ ამ დღემ ბევრცირად განაპირობა ისიც რომ ა რამდენიმე რესპუბლიკა, საბჭოთა რესპუბლიკას შეუნარჩუნდა ერონული ენის სტატუსი. აი ამ ასე ვთქვათ, დიგან გამომდინარე, დიახ, იმიტომ რომ ცენტრი ამ შემთხვევაში მოსკოვი იძულებული იყო, რომ დათმობაზე წასულიყო და ის ასე ვთქვათ, რეალობა დაეთოვებინა 1936 წლის კონსტიტუციაში იყო გაწერილი. Ну, თავри моменти რა იყო, რომ საბჭოთა რეჟიმი ყველანაირად ყველანაირად შეიძლება ამ, ვთქვათ, მუხტების ჩადებას, ყველანაირად შეიძლება გარუსების პოლიტიკის ბუნებრივი განხორციელებას. ერთი შეხედვით, თითქოს ეს ბრეჟნევის პერიოდი იყოს, ვთქვათ, დათბობის პერიოდი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამავე პერიოდში, იგივე 70-იან წლებში, დასაცხისში იყო მცდელობა უნივერსიტეტების სწავლება გადაეყვანათ რუსულენაზე და ამას ეწეលა, ვთქვათ, ვნებათაღელვა იყო მაგალითად იგივე საქართველოსში. საქართველოს ისტორია, საქართველოს ული ლიტერატურა რუსულად უნდა ესავლებინა თქვენ წარმოიდგინეთ აი ეს ანუ უმაღლეს განათლებას ფაქტობრივად ვერ მიიღებდა ბუნებრივია და გარდა ამისა ყვდებოდა ყველაზე ნიშნალურomani რაც გადავა თქვა ენა გადადის თქვა ამ შემთხვევაში ეს шеდაревит пасиум მდგომარეობაში იმიტომ რომ იქ მას აღარა აქვს ის საშუალება რომ განვითარდეს ხო რა თქმა უნდა ის თანდათანობით იწევს ქვტომას ამიტომაცა რომ აი თქვა იგივე 70-იან წლებში საწخي ჟიყო ამის ცდელობა თbilisi სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩამოვიდა მაგრამ ანაც შე საქმეში ბრძანება რომ ისტორია კონკრეტულად ისტორია ესタブლად რუსულენაზე. ნუ ამაზე იყო თელი იმას ვთუატ ნებათაღელა როგორც მოგახსენეთ, ამას მიყვებოდა უშუალო თანამონაწილე ამამისა, ხალბატონ მარიამ ლორტკფაინძე ხო და ძალიან ასე ვთუატ საინტერესო დეტალებამდე ჩადიოდა თუ როგორ მოხდა მე ერთვათ იგივე რექტორთან, მათი ვთუატ შეკრება შემდგომ სპეციალური დელეგაცია ჩავიდა მოსკოვში და მიაღწია ის მასონ ნუ იხეაო აი ეს ასე მოდი ასე ვთქვათ سیسულელე ცხოვრებაში არ გარდატა თუმცა майнсом заддеботам заддебона национаლური историоგრაფიაზე მაგალითად თავდასხმა იგივე 72 წელს მოსკოვში რუსულ გაზეთში ლიტერატურნა ლიტერატურნა გაზეთა ესეთი გაზეთი გამოდიოდა მოსკოვში გამდაიბეჭდა იაკოვლევის სტატია იაკოვლები ეს ამჟამად گورბაჩოვის დროს იყო ერთ-ერთი შემოქმედი ბჭყადებში პერესტროიკეს ჩაოვლებული პარტიული ბიუროკრატი ჩაოვლებული ასე ვთქვათ პარტიული მოაზროვნე და თავარი აქცენტები დარტყმის ობიექტი რა იყო? იყო თქო, საქართველოსში ის იყო როინ მეტრეველი, მას შეიძლება შორის პარტიული თანამდებობა ეკავა ბატონ როის, მაგრამ миси критики, в общем, так критики карцецхში гатарების мизеზი იყო ის რომ ის წერდა დავით აღмаშენებელზე, თამარ მეფეზე და ამაზე იყო რომ როგორ წერ თქვენ ნაციონალურ გმირებს ეს გმირები არიან, так сказать, მონარქები, ეს გმირები არიან, так сказать, ამ ამ შემთხვევაში ჩაგვრელები, იმიტომ რომ არიან მეფეები, ნუ აი ის ყო აბსოლუტურად, ნუ ვიცი ხარ. ამას სტატიას ვერ დაარქმევ, ამას კრიტიკას ვერ დაარქმევ. ბუნებრივია, იქ იყო, იქ იყო სიდამონი ჯარი იყო ასეთი ისტორიკოსი, ძალიან საინტერესო მკვლევა, რომელმაც დაწერა ციგნი დამოუკიდებელ საქართველოს პერიოდზე და იმდენად საინტერესო ამბებს წყვებოდა და ესეთი დოკუმენტური მასალა ხონა გამოტანილი რომ ფაქტობრივად ჩვენს მკითხველს აჩვენა აი 1821 წლების მოვლენები ერთ-ერთმა პირველმა გააცოცხლა ძალიან საინტერესოა აი ეს ეს ადამიანი იმ დენად მძიმე იყო აი ესეთი კრიტიკა რომ სიდამონიძეს საერთოდ ასე ვთქვათ აქტიური მოღვაწეობა აა აუგძალეს და ბოლომდე იყო შერჩხული საბჭოთა რეჟიმის მიერ რა როინმე მცetzt burgsnas conanay tanamdobidan da gadaiqones enciklopedis enciklopedis direktორის მოადგილედ და აი ამ ნაციონალურ ასე ვთქვათ საფუძველს აი ესეთი იყო ბძოლა და რა თქმა უნდა ეს ნელა მზადდებოდა და აი რომდესაც 68 წელს გადაწყდა მიიღოთ ახალი კონსტიტუცია იმ კონსტიტუციიდან ამოიღეს აი ეს მუხლი რომელიც 36 წელი იყო ნაციონალურ ნეპთან დაკავშირებით და ბუნებრივია მან გამოიწვია ძალიან დიდი ნებათახი ალბა მე ბუნებრივ ამას ყველა იბრალებდა მათ შორის იმ დროინდელი პარტიული ლიდერი რომelis rolits una itkvas ra ico bunebre kha shevardadze da inakha zustad is is aso tvakat mimartuleba da garkaulats stori pozitsia da ikva anu storad miitana es informatsia tsentram deda ar mohta is rats magavtad shemdom periodchi svara respublikeshi chteboda khon ratsas siskvis gvardap is pereva magram una itkvas rom es ico u pirvelsad kartuli intiligentsiis damsakhureba es ico pirvelesad ratkomba universitetis profesorius სახובה რომელმაც ძალიან მოკლე პერიოდში მოახდინეს გარკულე ასე ვთქვათ აი ეს ასაპროტესტო აქციის ორგანიზება სტუდენტები რომლებიც იქ იყვნენ და დღეს ის სტუდენტები ჩემი კოლეგები არიან უფროის კოლეგები არიან და აი მართლა მე ამაყება რომ ბევრი ადამიანი რომლებიც იმ დღეს იქ იდგა და ძალიან ასე ვთქვათ საფრთხილო საქმე იყო ესე ნუ ვიტყვით ჩვენ გადასახედედან ადვილია თქმა მაგრამ და გვაიწყოს რომ ამ მომვლენებს ძინოსтребდა 9 მარტის ამ მომვლენების ძინა პერიოდში ხო როდესაც სიცხლე დაიწყარა და ათობით ადამიანი მოკლეს აი ესეთივე გამოსვლის გამოსვლის დროს და ახლა თქვენ წარმოიდგენთ ეს ადამიანები მიუხერავად ამისა დადგნენ რუსთაველზე. გადაлахეს შიში. გადაлахეს ეს შიში და აი ქართული ენას აქ ხო მარტო ენისდაცვა ხო არ არის? აქ ხო აქ იყო ჩვენი ფიტმყოფადობის ღირსები, სახელმწიფოებრიობის ამ შემთხვევაში და მოდით პირდაპირ თქვა დამოუკიდებლობის თქვი დამოუკიდებლობის განცდაც ხო? იმიტომ რომ ეს ენა აღიქმება შენ ისე ვთქვათ და მოკიდებლობის ერთ-ერთი მთავარი ნიშანთვისება იყო და ეს გააკეთდა და მართდაც ძალიან დიდი წარმატება იქნებ მიღწეული რუსეთმა და საბჭოთა რუსეთმა უკან დაიხია მოსკოვმა უკან დაიხია ის როგორც მოგახსენებთ სხვა რესპუბლიკებში მათ შორის იგივე პროცესი ხდებოდა სომხურ კონსტიტუციაში ბალტის პილეთის რესპუბლიკის კონსტიტუციაში ყველაფერ ამათ უარი თქეს აი ამ რეფორმაზე საერთოდ უარი თქეს იმიტომა საქართველოსთან მიმართებაში რჩებოდა მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო რომ ყველა რესპუბლიკაში 15-ე რესპუბლიკაში, ნუ ხზრუსეთი გასაგებია, მაგრამ დანარჩენებში ყველგან არისო ნაციონალური ენა ჩაწერილი კონსტიტუციაში. რამდენიმე რესპუბლიკამ დაიტოვა მაინც. ზოგეთ მოგაატარა ეს რეფორმა და იმათ კონსტიტუციაში რუსული რუსული ეწერა. ასე რომ ამ თვალსაზრისით მინდა უბრალოდ ეს იცოდეთ, რა მხელა დიდი წარმატება იყო, არა მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, არამედ მარჩორის საფჭოთა კავშირის მასშტაბითაც და აბსოლუტურად დამსახურებულია 14 აპრილი გამოצאდა ენის დაცვის ენის ქართული ენის სახელმწიფო ენის ასოღათ დღეთ. აი ბატონო ჯაბა, მაინც მინდა ეთქხოთ უფრო კონკრეტულად აი რომ არა მაშინ დელი სტუდენტები, თქვენი კოლეგები უკვე ვისეთს ახლა ისაუბრეთ, რომ არა ის ინტელეგენცია. აი 21-ე საუკუნეში 2022 წელს ქართული ენა იქნებოდა თუ არა საერთოდ ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, ხეშად როთქოთ ხსენებაში. რა თქმა უნდა, ყოფნით იქნებოდა ახლა ამაზე უარესი გამოგვიលია ჩვენ საუკუნეების მანძილზე და ყველაზე თავი დავანებოთ რუსეთის წყალობით ჩვენ მე-19 საუკუნე გამოვიარეთ კონსტანტინე გამსახურდიასაც ერთი გენიალური ასე ვთქვათ ფრაზა რომ ქართულიო ქართულათო წარწერებიო წარწერებიო ლაპარაკოფ ასე ვთქვათ საუბრcmds და მე წარწერებიო თბილისიო მხოლოდ და მხოლოდ ხაშს ეწერაო და პურიო და თან შეიძლება სულ ევროპული ენებზე და რუსული ენებზე იყო გაკეთებულიო მართლაც ესეა მე-19 საუკუნეში ძალიან ძიმე იყო ზིན་ნდგუმარობაში ყენა და შემდგომ თერგდალებული მაილიამ აკაკე მაჩემა ასე ვთქვა მართლაც сауцам ма самоуцам მოღვაწეობა ეს დიდი მისია იყისდეს და ეს ყველაფერი გამოატარეს და დღეს ჩვენ ვსაუბრობთ საქართველოს და ვსაუბრობთ ძალიან შენიერ ენაზე სოციო ერთერთ ძალიან საინტერესო ენაზე რა თქმა უნდა იქნება და მაგრამ აქ თავારે მეორე მომენტია ყופნაზე და არ ყופნაზე კი არ არის რაღაც საუბარი არის რომ თუ როგორ იძერწებოთ და თავისუფლება ანუ ის რომ ჩვენ დღეს თავისუფლები ვართ ჩვენ რომ დამოუკიდებლები ვართ ჩვენ რომ ჩვენი ადგილი გვაქვს სოციო პოლიტიკურ როკაზე რამდენ ჩვენ ჩვენ თავსვე ყუდნით ხო ეს ყველაფერი საიდან იწყება სად რა ასე ვთქვათ მარცვლებიდან აიწყო ეს ყველაფერი ხო საიდან მოდიოდა ეს ყველაფერი აი ეს არის ეს არის იგივე რასაც ჩვენ ლაპარაკობთ თქვა იგივე დღევანდელი დღე 14 აპრილი და ეს არის ფუნდამენტი 9 აპრილი რამდენიმე დღის წინ იყო და მინდა გითხრათ რომ 9 აპრილი საერთოდ პოლიტიკური მენტალიტეტის შეცვლაა ერისა მაგალთა. ის უერეკოს 14 აპრილမှာ რაღაცა თავობაში ხო? 그러니까 ვინ არის 14 აპრილის შემოქმედი ახალგაზრდაა. ისინი რომლაც მე 9 აპრილის და დამოუკიდებლობის ეს თვრთი აიღო, ხომ? დაახლოებით 85-86 წლიდან ეროვნულ მოძრაობა რომ ნელ-ნელა იწება, ეს ის ხა თავობა რომლაც უნივერსიტეტებს ამ დაამთავრა და ახალი ახალიასკო დაწקבული სიტყვა თავად თავიც შემოხმდება ხო ეს ახლავით ეს 22-დან 3-24 წელს ახალგაზრდები ხო რომლებიც იმ დროს 60-დან 18 წელს იყო პირველი მეორე კურსელები ხო და შემდგომ ზუათ უკე საზოგადოებრივი საქმიანობა შეუდგნენ ეს ადამიანები მე მეყვნენ 80-იან წლებში უკვე ჩართულინი ამ დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში ასე რომ ეს არის ის თაობა რომელმა თაობამაც, რა თქმა უნდა, მას თავისი ლიდერები ყავდა უკვე 80-იან წლებში შემდგომ პოლიტიკური ლიდერები, რომლებმაც ნენელა გამოძერწეს ჩვენი დრევანდელი საქართველოს და თავისუფლება. ამიტომ ეს დღე არ არის მხოლოდ ენის დღე, ეს არის თავისუფლებისათვის ბრძოლის კარტელი, ხალხის თავისუფლებისათვის ბრძოლის დღე 14 აპრილი, 9 აპრილი და ასე შემდგომ ამ დღეებისგან შედგება ეს ჩვენი ბრძოლა. იმიტომ რომ სხვა ნაირი ბრძოლა, ხა იმიტომ რომ ვერ წარმოეგ ვერ წარმოიდგენ იმით არის ხო ახლა ის რა თქვა სიტუაცია სახელმწიფო ხონოდა და არმიაკ ყолоდა და დაპირისპირე ხონდა აი ესეთი საპროტესტო აქციებისგან შეdevkitო ხო ივნמברის აქცია იყო და სხვა და სხვა ეს არის ჩვენი დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა რომელს მსგავსი მინდა გითხრათ საფჩუნდაკავს დღეს ძალიან ბევრი საუბროთ განსაკუთრებით გული მტკივა ხოლმე, როდესაც საუბარია თქო ქართველთა, აი ხო უბედურიობა ხდება უკრაინაში და მართლაც ხარები მინდა აქ თქვენი ეთერი დაუჭერ უკრაინელს, მართლა გمیرხავს იმ დიდ ბძოლაში, რომელ დიდ ბძოლაც რომელ ბძოლასაც ის აწარმოებს, მაგრამ მე მინდა აკვე გავღნიშნო, რომ ყოფილი საბჭოთა სივრცეში, ბევრიერ ყოლა შეიძლება gaugos უკრაინელს, რა თქმა უნდა, მაგრამ აი სიცხორცეულად შეიძლება ქართლმა გასეულად ქართელს ეს ყველაფერი ორჯერ გატომ გამოვლილი ეს ყველაფერი ჩვენ ნანახი გვაქვს ჩვენი თვალით გვაქვს ეს ყველაფერი ნანახი ისიარაღિત ხელში ჩემი თავთან მეც ჩემი მეგობრები ძროდადაც თვათ 90-იან წლებში ციდილობდით რომ საქართველოს დამოუკიდებლობა დაგვეცო რუსებისაგან აფხაზეთში ამას სხვა რა იყო ამ საქართველოს რუსეთის ომი იყო იქ აფხაზეთში ხო იგივე 2008 წელს ჩვენი ბიჭები რომლებიც იბრძოდნენ ცხინვალში ეს ეს საქართველოს რუსეთის ომი ხო ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი აი ამი ყველაფერსგან შედგება ბრძოლა და აქ აი ესეთი მარტატ ოქროს ოქროს ასოებითაა ჩაწერილი 14 აპრილი აი ამ ბრძოლაში რომელიც მე რო გავასაუკუნეები მე გად მოუხედავთ ამ იმას ხო ერთი 50 წელი არაფერი არ არის ხო ხდებით და ისტორიკოსების ზეზარის აისის 50 წელი რომელსაც მე რე უკვე შექმნა შადუღაბა ერთიანად მოუყირებელი საქართველოს და ეს ეს იქნება ახმუნი ისტორიოგრაფიაში თუმცა დღესაც ძალიან დიდ მადლიერების გზნობას გვიღვიძებს ჩვენი ამ ადამიანების მემართ ვინც მოგვიწანა და შეგვინარჩუნა ქართულიენა ეს არის პატრიოტის შემა მე ვფიქრობ რომ ერის პატრიოტი შემა უნდა იყოს ამ ადამიანების მიმართ და აბსოლუტოდ ერთახვევით პოზიციაში ბატონო ჯაბა ძალიან საინტერესოა თქვენი მოსმენა რა თქმა უნდა არ დავივიღლები თქვენი მოსმენით თუმცა უნდა მოვასწროთ აუცილებლად საუბარი საჯარო კონკურსზე დიახ მე დიდი მადლობა ამ კითხვისთვის და რო საშვალბა მომეც ეს გავახმიანო მე აქ აუცილებლად უნდა აგვნიშნო რომ ამ ასე ვთქვათ საგრანტო კონკურსში თავរី მიზანი არის სახელმწიფოენის დაცვა და სახელმწიფოენის განვითარება. ეს არის რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდში ცალკე საგრანტო კონკურსი შექმნეს ამისთვის, რომ ჩვენ მაქსიმალურად ხელშეწყოთ სახელმწიფოენების, ჩვენ ვიცით ორი სახელმწიფოენა, ერთი არის ქართული და აფხაზეთში არის აფხაზური, ამიტომ ჩვენ ორივე სახელმწიფოენის განვითარებისთვის უნდა ვიზრუნოთ, ბუნებრივია და მე ახ არ შემიძლია არ აღნიშნო რომ инициатори ја јам сагнат конкурси са. რატკმობა ამ შემთხვევაში მხარდაჭერი იყო ბატონი მიხეილ შენკელი განათლების და მეცნიერების მინისტრი რომელსაც უშუალოდ უშუალოდ მისი ჩვარტულობიტი იყო რომ აი ჩვენ მოქვცა როსტავის ფონდს მეცე პირდაპირ დავალება იმისა რომ ამ შემთხვევაში ეს აგრანტო კონკურსი განხორციელებულიყო რომ მაქსიმალურად ხელი შეეწყო აი ამ მემარტულებით ენის განათლებას აკვე აკვე უნდა აღნიშნო ის ჩარტულობა რომელიც აი ამ საქმეში გამოიჩინა ენის დეპარტამენტმა და მის მხელ გვანდობა ბატონი გიორგი და მიდა გითხათ აი ეს ყველაფერი ძალიან საინტერესო შეიძლება იკრა იმიტომ რომ ფაქტობრივად რა არის თავარი მიზანიო იყოს გამოყოფილი თანხა და მიზნობრივად დახარჯოთ ჩვენ ჩვენი ენის განვითარებისათვის ეს ყველა მიმართულებით ეს არ არის მხოლოდ ენობრივი თქვა ნორმები ან ამიზებს გავს არა აქ შემოდის ტექნოლოგიები აი ეს რა თქვა გავრცელების არეალი გავრცელებ აი მაქსიმალურად ისეთი დეტალები უნდა შემოვიტანოთ რომელიც ენას მისემ სა xãობებას განვითარებისათვის აი დაწკებული მობილურ მობილურის აპლიკაციები რომ არის და დაწებული ქიდან არის თანამედროვე ტექნოლოგიები როგორ შემოდის ენაში ხო აი ასე ვთქვათ მე ალბათ ვისახვედრათ ვამბობ მე აი ასე ვთქვათ ინგლისურს აქვეენებს აი ჩვენ ამასაც კი უნდა შევუწყოთ ხელი აი ყველა სპექტრი რისი გაკეთება არის შესაძლებელი ენის გამოყენতারებისათვის ჩვენ აი უნდა შევუწყოთ ხელი და რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდი, ცალკე საგრანტო კონკურს ახაცადებს და ამასაც დაკავშირებით მე ვფიქრობ რომ ანუ કે ჩვენ შეგვიძლია განაცხადების მაისში მიიღება ჩვენ გვინდა რომ სადღაც მაისის 26 მაისს დამოუკიდებლობის დღეს სიმბოლურად უკვე ოფიციალურად გამოვაცხადოთ ეს კონკურსი თუმცა ყველაფერულ ესე თახვეულია შესაძლებელი პროცესი გამზადებულია და მაინც ნახოთ რას რას მივიღებთ მე ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო უნდა იყოს იმიტომ რომ ენას ეხება და ეხება ჩვენ ყოფი ყოფი ყოფიერ საკითხებს იმიტომ რომ ეს ენა არ არის მარტო განყენებული ის ყოველდღიური ბიზნესი да айм ყოველ დღე უロボში როგორი გამოვიყენებთ როგორი იქნება და სწავლება ეს ძალიან კიდევ მნიშვნელოვანია სწავლების მომენტი რო ჩვენ emigracija ეს სწავლელ სამწუხაროდ ბევრმა არ იცის ქართული ეს სწორედ ეს ვიგულისხმერ შესაძაც გამცელების areal-ს ვკითხულობდი. და აი გვინდა რომ შევქნათ ისეთი აპლიკაციები, რომელიც მიშობითაც გენეტიკაში რომ გიდებს ქართულის, ის აუცილებლად ადვილად ისწავლეს, ბუნებრივია და ჩვენ გვინდა რომ ესეთი აპლიკაციები შეგვნდო რომ ბავშ ხელი შეუწყოთ ადგილზე უცხوئჭი რომ მან შობლიურენაზე აი თვითსოს და აი თેલી გეგმები ძალიან ბევრია და ნახოთ. თანხაც საკმაოთაა გამოყოფილი, ყოველწლიურად ამ მიმართულებით დაფინანსდება ხოლმე ეს იგი 4 პროექტი დაფინანსდა. ვფიქრობთ რომ ორი იყოს ქართული, საქართველოს განმტარებീഷისა და ორი საგანგებო სპეციალისტ და შესაძლოა პირველად ეკეთება აფხაზურიანის განმტარებაში ქართული ფონდი დებს ამ ასე ვთქვათ ფულს და ვფიქრობთ რომ აფხაზი მკვლევარები სა ხუთში მოვა თქვენ კლუბები ჩავერთოთ ამ საქმეში, ვინც აი ამ ასე ვთქვათ საქმეში თავის მოძმე ქართველებთან ერთად, თავისაკუთარ შრობლიურ ენაზე იზრუნებს. აი სადაც ჩვენი გეგმა და ნახოთ როგორ ძალიან დიდი მადლობა, იმედია უშუალოდ ამ საქმეს კიდე სხვა დროსაც მოבძანდებით და სიხშირეს ორგანიზებულ ხેલાვთ. ჩვენ телеმოყვრებელს შეახსენებთ, ჩვენი სტომარი გაყოთ შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის ხელმძღვანელი ისტორიკოსი ჯაბა სამუშია.